არაფერი და ეს სამი სიტყვა იქნება უფრო თუდი იმ სხვადასხვა ეს მიმართულებები შევა კარგი კი ბატონო ეს მართლა არის პრობლემა ახალგაზრდების ჩართულობა ძალიან ფართო პრობლემაა მაგრამ მაინც და ახლა საუბრობთ მანქანაში კიდევაც ამაზე რომ პოლიტიკურად თუ შევაფასებთ ხო ძირითადად რა გვესმის ხო აი გაიძლება პენსია რაღაც აი მოგწესს ეს შეიძლება ის შეიძლება და ახალგაზრდა აქცენტი 25 წლის განმავლობაში არ კეთდება სამშობლო ეს რაღაცა შეიძლება რა ქვია გადასახადი ახალგაზრდა არ იქნება გადასახადი ხო მშობელი იქნება ყველა მიცი და ახალგაზრდა აქცენტი არ კეთდება რა ამ კითხო ხო ეს რა პასუხი არის ის, რომ არ მიდის არჩევნებზე, არ არის აქტიური და პოლიტიკურმა სუბიექტმა რა თქმა უნდა დახარჯოს თავისი რესურსი, ადამიანური ფინანსური რესურსი ამის მოზიდვაზე. ანუ ეს გარკვეული წრე არის, როცა ახალგაზრდა არ ის მის თავისთვის სასურველი ინფორმაცია პოლიტიკური სუბიექტისგან და პოლიტიკური სუბიექტი არ აკეთებს ამ მასალებს, იმიტომ რომ არჩევნებზე არ მიდის ეს ახალგაზრდა. თუმცა ადამიანი ბავშვი ახალგაზრდების ჩართულობა მნიშვნელოვან როლს თამაშობს როგორც ადგილობრივ დონეზე, ასევე არჩევნებზეც და ასე შემდეგ. ასე რომ ვიყავით აქ. კარგი, მადლობა. მოგესალმებით, მარიან ზაბაშვილი, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, ახალციხიდან, ბარდაწყებითი განათლების კურსები. პრობლემები და შეხება ასოციაციის მაგრატორ დავასახელებდით. შენ წინ არ მომდეთ, სადაც ახმები რომ ეს სწორი პრობლემა ნამდვილად არის. თუმცა როგორც